რა არის სიცოცხლე? სიცოცხლე სევდა არის ადამიანად ყოფნის ტკბილი სევდა. სიკვდილი სევდა არის ადამიანად არ ყოფნის სევდა. დათა წავედა. საათ ცისკე დაბრუნდება აუცილებლად. თორედა წლების შემდეგ ჩვენ მივალთ მასთან. რა უსაზღროდ მოგეჩვენება სიცოცხლე თუ მას ბოლომდე გაადევნებ თვალს. და რა უცნაურია იმის შეგრძნება, რომ მას შეუძლია გაგრძელდეს იმ კედლის მიღმაც, რომლის წინაშეც აქამდე თითქოს წყდებოდა. და რომ ის, რასაც აქამდე თითქმის ნაჩქარევად, წაგლეჯილ ნადავლად მიიჩნევდი, შეიძლება ერთხელ გადასცე შენთვის უცნობ, ჯერ დაუბადებელ არსებას, გადასცე ყოფიერების ჯაჭვს, რომელსაც ბოლო არა აქვს და იმ სინაზით აღსავსე, რომელიც არასოდეს გიგემია. რამხელა სარბილს შლის იგი და რამდენ წინად გრძნობას აღვიძებს, რამდენ ძლიერს წადია ის შენში რაღაცას და არცას წადია და მაინც წადია ის საწყალობელი და მანუგეშებელი ფიქრი უკვდავებისა. ადრე დაწყებულა შენი ფოთოლცვენა, ადრე ჩაიფერფლა შენი სიყვარული. მუდამ სევდას უტრიალებდი, მაგრამ ამ სევდის გარდა საოცრად ლამაზად გვაწვდიდი სიყვარულს, სიკეთეს და სიცოცხლის წყორულს. თვითონვე იყავი დარდების შემგროვებელი და ამ სევდის ლამაზ გაღიმებად გადამკეთებელი. ტკივილით ყოველს წუხილზე, მოლოდინზე ცდილობდი ლაპარაკს. მხოლოდ სიკვდილის რო შეიძლება რომ ერთი სიტყვით ვთქვათ ყველაფერი. ჩვენ სიკვდილამდე ამ სიტყვას ვეძებთ. მახსოვს ამბობდი, მე იქ დავრჩები, სადაც სიგიჟემდე უყვართ ადამიანი, სადაც საკუთარ მეს კარგავენ, რათა სხვისთვის გადაცურონ ზღვა. იქ სადაც გულუბრყვილოებივით ზიან დაელოდებიან უგეშს. მე აქ დავრჩები მანამ სანამ ვინმე არ მომცემს ნებას მიუცე ის სითბო, რაც მაცოცხლებს. მე მწამს ასე და სხვანაირად სიცოცხლე არ შემიძლია. დიახ, შენ სხვანაირად არ შეგეძლო. იმ სითბოს, სიყვარულს, ბედნიერებას დედამიწა ვერ იტევს, რაც გაგაჩნდა, ამიტომ ყოველთვის ზეცაში გარბის. იქ მყოფობს. ჩვენ ვშლით ნაკვალებს, რომელსაც ვტოვებთ, რომელიც მაინც გვრჩება ორივეს, მაგრამ ოდესმე გადნება თოვლი, გადივლის ქარიც და გვიპოვიან. ქარს მიაწარენ, რაც ქარში ითქვა, რაც თოვლში მოხდა, თოვლს დაბრალდება. გარდაიქმნება ქვეყანა უმალ, ისიც ჩვენსავით გარდაიქმნება. გაქრება ერთი სურვილი ჩუმად, ერთი სიმღერით მეტი იქნება. სევდის გარეშე სიცოცხლეს რაღაც დააკლდებაო და ასეც მოხდა. შუაღამის 4 საათია. მივდივარ იქ, სადაც ბოლოს შეგხვდი და შენს მაგივრად შენი გული მხვდება. კუთხე კუნჭულში მოკალათებულა და მელოდება. ცისკენ ვიფრინავ და წვიმას იწყებს. ეს შენი ცრემლებია. მე რომ ვერ ვხედავ მის იქეთ შენ თავს, სველი და მძიმე, ნიახურად გადმოღვრილი და გალჭექებული. ქალაქს ჯერ სინავს, ჯერ კიდევ სინავს და შემზარავ ცარიელია. წვდიედიც როგორც სამყაროს კვამლი ფეხს ითრევს ცაზე, ჩვენ კი ჯიუტად მივჩერები ვართ ნაცრისფერ სივრცეს. ხოლო სახლები გაოცებულნი ჩვენი დუმილით და მოთმინებით ებჯინებიან ერთმანეთს მხრებზე, რომ დაგვინახონ უკანასკნელად. თენდება სამყარომ ბორგვა შეწყვიტა, მზე კაშკაშდება ცისაივანზე, შენი მზე, შენი გულის გული რომ ეფინება მას და გვათბობს. არც შენ, არც ჩვენ არ ვართ ერთმანეთად. სამყაროს თავისუფალ სხეულში ვცხოვრობთ სიყვარულით ერთმანეთისთვის. ამერიდან არ არსებობს სიკვდილ სიცოცხლე, არსებობს მხოლოდ სიყვარული, მარადიული. სიყვარული, გრძნობა რომლითაც დასრულდა შენი წუთი სოფელი, მაგრამ შეგძინა უფრო დიდი მარადისობა. ხვალ გაცილებით შორს ვიქნებით ერთმანეთისგან. ვიდრე დღესა ვართ. დღესაც ძლივს მესმის შენი სუნთქვა, ან მეჩვენება და თავს ვიტყუებ. ჯერ მესმის მეთქი. ჩემი გონების ნაფიქრალ სულში დღემდე აღბეჭდილია ერთადერთი კადრი ფიქრისა, რომელსაც შენი ცხოვრება ჰქვია, მაგრამ არ ვცდილობთ, მხოლოდ ვოცნებობთ. თავისით როდის ამოიუსება ეს გამთოშავი სიცარიელი, რომელმაც გვშობა რაღაცისათვის და რომელშიაც გული კვდება თანდათანობით, რაღაცის გამო, ვიღაცის გამო, ცხოვრების გამო. ყოველმა ჩემმა მპოვნელმა მომიტევოს მე, თქვი ბოლოს და ახლა ჩვენ გვაპატიე, რომ ვერ ჩაგიტიეთ ჩვენში. 40 დღეც გავიდა, შენმა სულმაც დაგვტოვა, შენი ქრისტიახს გადათა, შენსკენ შენამდე, შენ და მე, შენით, შენებრ, შენსავით, შენს გამო, შენთან. სიყვარულია სამარაჯამო, გვიან, მაგრამ გაზაფხული მაინც მოვა.